Gamerებს გაგიტენდათ შეგიძლიათ ნებისმიერი Steam-ის თამაში ითამაშოთ თქვენი smartphone-ების მეშვეობით. მათ შორის GTA-ც, რომელიც ესე ძალიან გიყვართ, მათ შორის Mortal Kombat-ი და საერთოდ ნებისმიერი თამაში შეგიძლიათ ითამაშოთ smartphone-ის მეშვეობით. დავიწყოთ. ისათვის რომ ითამაშოთ თქვენს Steam account-ში არსებული ყველა თამაში მობილური ტელეფონის მეშვეობით, ანუ smartphone-ის მეშვეობით, პირველ რიგში გადმოწეროთ აი ეს პროგრამა Steam Link. ჯერ ბეტა ტესტირებაშია და ოდნავ რაღაცა გლუკები სჭირს, მაგრამ ამტანია ყოველ შემთხვევაში და მე დღეს უკვე გავსინჯე მის მეშვეობით თამაში. მინდა გითხრათ, რომ GTA, Quake, Mortal Kombat, ну, раве, моклет, რაც ქონდა ყველა თამაში, პრობლემის გარეშე მუშაობდა. თუმცა თუ არ ჩავთვლით რამოდენიმე გაჭედვას, რომელიც უმნიშვნელოდ ჩავთვალე, მივიღე, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში მაინც ბეტა ვერსია ეს პროგრამა, ეს აპლიკაცია და ეპატიება. ნახოთ, როგორ გამვითარდებიან ისინი და როგორ გაკაჩავენ ამ აპლიკაციას. შედივართ ჩვენს Play Store-ებში და ვიწერთ აპლიკაციას Steam Link. ლინკი აუცილებლად იქნება მითითებული აღწერილობაში. ჩამოვწერთ ჩვენ ამ აპლიკაციას და შემდეგ იქ უკვე ჩვეულებრივი სტანდარტული next-next-ებით უნდა მივყვეთ. რა თქმა უნდა, კომპიუტერის გარეშე ვერ შეძლებთ მის თამაშს, მაგრამ მთელი აშკი იმაშია, რომ შეგიძლიათ ჩართოთ უბრალოდ აი ეს თქვენი კომპიუტერი, ჩართოთ Steam-ი და დამოწერთ უკვე სხვა ოთახში, ჩართოთ თქვენი ტელეფონები, smartphone-ები, ტაბლეტები, მოიმაძოთ gamepad-ი და I shut my eyes trying not to speak pretend that I'm dreaming I smell your breath not listening but I still hear you screaming one step away till you hear what I'm saying and the clouds are closing in you see I know this but the last days in me აუცილებელია ქონდეთ ჩართული კომპიუტერი, უნდა ჩართოთ Steam-ი და უნდა იყოს ერთ ქსელში. ანუ თქვენი ტელეფონის Wi-Fi და თქვენი კომპიუტერი უნდა იყოს ერთ ინტერნეტ ქსელში. ნუ ეს რა თქმა უნდა ლოგიკურია, წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ დაინახავს და პირველ რიგში, როდესაც ჩართავთ აი ამ პროგრამას, ის მოგთხოვს Wi-Fi-ზე დაკავშირებას, ხო, და კიდევ ერთი ამ პროგრამას, ამ აპლიკაციას მოთხოვნილება აქვს, ის მინიმალური მოთხოვნილება 15 მეგაბიტი სისწრაფეა, ანუ თქვენს შიდა ქსელში უნდა არსებობდეს, რომ არ ქონდეს ძალიან დიდი ლაგები და არ ქონდეს ძალიან დიდი დაგვიანება თქვენს smartphone-სა და კომპიუტერს შორის და საერთოდ რეალურ თამაშს შორის არ იყოს დიდი დაგვიანება. წინააღმდეგ შემთხვევაში, ნუ ქსელურ თამაშს ვერ ითამაშებთ. პროგრამის ჩამოწერისას თქვენ მოგთხოვთ უკვე აპლიკაცია დაუდეტექტოთ ის დაინახავს თქვენს კომპიუტერს, რომელიც თქვენს შიდა Wi-Fi-ს ქსელშია, ის ავტომატურად მოძებნის ამ კომპიუტერს და დაადეტექტებს და შემდეგ უკვე მოგთხოვს gamepad-ის ეგრეთ წოდებულ დადეტექტებას, ანუ gamepad-ის მოძებნას. შეგიძლიათ bluetooth gamepad-ი გამოიყენოთ, შეგიძლიათ ჩაოლებრივ შნურით შეერთოთ ეგრეთ წოდებული OTG კაბელით, ეს ხომ Android-ია, ეს არის iOS-ი, დიახ, შეგიძლიათ Android device-ებში შეერთოთ mouse-იც, კლავიატურაც და ნებისმიერი სხვა მოწყობილობა, მათ შორის ფლეშკები, მათ შორის hard disk-ები და ასე შემდეგ. Android-ი ყოველთვის Android-ია. მოკლედ, აი ამ დეტექტის შემდეგ უკვე დაწერს ყველაფერზე OK-ს და თქვენ უკვე შეგიძლიათ ჩვეულებრივად ჩართოთ თამაში. როდესაც გაუშვებთ Start Play-ს,
თქვენ ავტომატურად კომპიუტერში გაგეხსნებათ Steam-ი, მაგრამ Steam-ი გაიხსნება უკვე ესეთ კვადრატულ რეჟიმში, ნანახი გექნებათ ალბათ ეს რეჟიმიც. სწორედ აი ამისთვის არის განკუთვნილი და გადაერთვება უკვე ეგრეთ წოდებულ ჩარჩოში, სადაც ჩამოწერილი იქნება თქვენი თამაშები. თამაშებს ჩვეულებრივად აი ესე აირჩევთ მაუსივით, ანუ ეკრანზე და ნებისმიერ თამაშის შესვლისას დააჭერთ ჩვეულებრივად Play-ს. ის იმავდროულად გაიშვება თქვენს კომპიუტერშიც და გაიშვება თქვენს ეკრანზეც. თუ ინტერნეტ სიჩქარე გაქვთ ძალიან პატარა, ანუ შიდა Wi-Fi, როდესაც ნელი გაქვთ, შეიძლება ცოტა ლაგები იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე არ მქონია, ნუ არ ვიცი, Google Wi-Fi მაქვს მე სახლში და საკმაოდ ისეთი სწრაფია, გიგაბიტი აქვს მას სიჩქარე და მე ყოველ შემთხვევაში პრობლემა არ მქონია. კიდევ ერთხელ მეორე, ეს არის დაკავშირებული გარე ინტერნეტზე, ეს დამოკიდებულია თქვენს შიდა ინტერნეტზე და შიდა ქსელზე, ანუ შიდა ქსელის სიჩქარე მინიმუმ 15 მეგაბიტი უნდა გქონდეს. Ну, პრინციპში ყოველას აქვს ესეთი სიჩქარე და ყველანაირი პრობლემის გარეშე ალბათ უნდა გაქაჩოს. აუცილებლად გადმოიზიდეთ ეს აპლიკაცია და გარანტიას გაძლევთ ნებისმიერ თქვენგანი ძალიან ნისიამოვნებ. უბრალოდ დაჯდებით სადმე მყუდრ ოთახში ან წამოუწებით და ჩართავთ თქვენთვის საყვარელ თამაშებს, მათ შორის GTA-ს, Mortal Kombat-ს და რა ვიცი, გეიმერი მაინც და მაინც არ ვარ, იშვიათად თუ ვითამაშებ, მაგრამ საკმაოდ ისეთი კარგი აღმოჩენა იყო ეს აპლიკაცია და მინდოდა მომეყოლა თქვენთვის და იმედი მაქვს ძალიან მოგეწონებათ. ლაიკები არ დაიშურეთ, კომენტარებიც ასევე და დიდი მადლობა. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace. Oh, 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 oh